გუშინის საღამოს ალასას 10-ის ნახევრისკენ ალბათ მეგობართან მიდიოდი დასაძინებლად და ქუჩაში შეხვდა თეთრი ფერის მიკროავტობუსი, გამომესაუბრენ. მეგობარო, ჩვენი ანი ხარ გეტყობაო და აუცილებლად უნდა გაუშვათ ასე. ჩვენი და ჩვენი ასე და ისე ვიკრათო და ერთი წინა გადმოვიდა და სამე უკანიშდა. ამ ერთმა კარები რო გაიყო ხელიმკა და იმ სამას შემაგდა შიგნი და პირფერ დამაგდეს, ხელები გამიკრეს. მერე იქ მორალი მიკითხეს ზევით, სანამ გადმომიყვანენ, ქარი იყო მაგარი და ასე ვთქვათ, უტყდებოდათ ბიჭებს და ასე 25 წლის ფარგლებში იქნებოდა რა. ამიყვანეს, როგორც შემდეგ გაერგვა იალღუჯის მეორე მხარეს იქეთ და ჩემებს და დამტოვეს იქ რა. მერე მეგობრებს დაურეგე და წამიყვანეს იქ. ჩემებს მერე იქ მე მგონია ერთ-ერთმა ვიცნო და სუბუკაცებს რა ჭუა მასალეს როგორ შეფოთქეს მერე. არ არის ცუდი კაციო, ვიციო და ძალიან არ გამემეტოდა ჭუა ვასალო. ამ შემთხვევაში განცხადება რა თქმა უნდა დაფიქსირდა, გატარებულია ნამდვილად, ჩვენ მივიღეთ დასტური რომ განცხადებას აქვს ნომერი, თარიღი, როდის შევიდა, მაგრამ გასაკვირი არის შემდგომი მოქმედება ამ შემთხვევაში კონკრეტული პოლიციისა ან და მთლიანად აი ამ განყოფილებისა, როდესაც ადამიანს ეუბნებიან რომ წადის სახლში და ჩვენ თვითონ დაგიკავშირდებით. ეს არასტორი მოქმედება, ეცინააღმდეგება კანონს ვინაი და ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ გამოძიების დაწყებასთან ერთად ეს პირი უნდა ცნონ დაზარალებულად, მიიღონ ამის სახე დადგენილება, გამოძიება მიიღოს დადგენილება ასეთი პირის ბეჟანის სახე დაზარალდა ცნობის შესახებ და დაკითხოს როგორც დაზარალებული, მათ შორის გაფრთხილდეს წინასწარის შეცნობის ჩვენებისათვის პასუხისმგებლობის შესახებ. აი ეს არის რეალური გამოძიების დაწყება და უფრო ძლად ჩამოხკითხონ ეს პიროვნება, ვიდრე მოწმებულია მის განცხადებაში. ამავე დროს ავტომატურად ეს პირი აქ გამოცხადდა დაზარალებული, მას უნდა მიეცეს მიმართვა და პოლიციამ უნდა მიიყვანოს სამედიცინო დაწესებულებაში, დაფიქსირდეს და ესე იგი დაგროვდეს მასალები, რაც საბოლოოდ შემდეგ გამოდგება სამედიცინო ექსპერტიზის ჩასატარებლად. არც ერთი ეს მოქმედება პოლიციამ არ შეასრულა და ადამიანს უთხრეს, წადი სახლში და დაიკავშირდებით. ჩვენ არ ვიცით დაუკავშირდებიან თუ არა, მაგრამ ვაფიქსირებთ, რომ უკვე ამ ეტაპზე გამოძიების მიმდინარეობისას, გამოძიების დაწყების შემდგომ ეტაპზე დარღვეული არის მოთხოვნები, რაც პოლიციას ამ შემთხვევაში ევალება.